მოგესალმებით მეგობრებო. რას გაიფიქრებთ ხოლმე, როცა სიტყვა კიბოს გაიგონებთ? ალბათ ის საშინელი დაავადება გაგახსენდებათ, რომლის დროსაც ადამიანისთვის ყოველი წუთი და ყოველი წამი ძვირფასია და დასაფასებელი. ამ დროს ადამიანი მთელი ძალებით ცდილობს ებრძოლოს ამ უბედურებას. ზოგიერთები ექიმების წყალობით იმარჯვებენ ამ დაავადებაზე, ზოგიერთებს კი სამწუხაროდ არ უმართლებთ და ისინი მარცხდებიან. ზოგადად ეს თემა სევდიანია და დღევანდელ ვიდეოში ნაარსიც ამ თემაზეა, თუმცა ნაღვლიანი ამბავის მიუხედავად ისტორია არავის დატოვებს გულგრილს. ამბავი გოგონაზეა სახელად ჰიზერი და მამაკაძე, ვისაც დევიდის სახელით იცნობენ. მათ ცეკვის გაკვეთილზე გაიცნეს ერთმანეთი და გადაწყვიტეს ეს ნაცნობობა გაეგრძელებინათ. მათი პირველი პაემანი გახდა მტკიცებულება იმისა, რომ ნამდვილი სიყვარული არსებობს. მუდამ მომღიმარმა და ხალისიანმა ჰიზერმა ძალიან მოხიბლა დევიდი. ისმა უშუალობამ და სიკეთის გამოვლინებამ აღაფრთოვანა მამაკაცი. რამდენიმე შეხვედრის შემდეგ მათ უკვე აღარ შეეძლოთ უერთმანეთოთ. მთელი მათი ურთიერთობის მანძილზე წარმოუდგენლად მიაჩნდათ ერთმანეთისგან შორს ყოფნა. შესაბამისად თითქმის მთელი დრო სულ ერთად იყვნენ. მათი ნაცნობები და მეგობრები ხვდებოდნენ და აღნიშნავდნენ კიდევაც, რომ ისინი იდეალური წყვილი იყვნენ. ერთმანეთს ავსებდნენ და მათი ასეთი ურთიერთობა აუცილებლად უნდა დაგვირგვინებულიყო შეუღლებით. ჰიზერი და დევიდი გეგმავდნენ მომავალს და ტკბებოდნენ ცხოვრებით. ურთიერთობის ერთი წლის თავზე დევიდმა გადაწყვიტა წინადადება შეეთავაზებინა ჰიზერისათვის და თითქოს არაფერი, მაგრამ ამ დღემ სამუდამოდ შეცვალა შეყვარებულთა ბედი. საქმე იმაში იყო, რომ გოგონამ წინადღეს შეუძლო იგრძნო თავი და დილით შეყვარებულს ექიმთან გაყოლა სთხოვა. რა თქმა უნდა, დევიდმა შეასრულა მისი ეს თხოვნა. რამდენიმე საათის გასვლის შემდეგ მათ გაიგეს შოკის მომგვრელი ამბავი. როგორც აღმოჩნდა, გოგონას მკერდის კიბოს აგრესიული ფორმა ჰქონდა და ექიმმა მინიმალური შანსი მისცა მას სიმსივნეზე გამარჯვების. დიაგნოზი შემაძრწუნებელი იყო. ზოგიერთი ცინიკოსი ამ დროს ასე ითხოვდა დევიდზე: გაიქეცი ძმა სანამდროა. მაგრამ დევიდი არ შეუშინებია ამ საშინელ დიაგნოზს. ჰიზერს იმ საღამოსვე შესთავაზა ცოლობა. უფრო მეტიც, მან ყველაფერი განსაკუთრებით რომანტიკულად დაგეგმა. გადაწყვიტა ძვირფასი კარატა ექირავებინა ცხენებით და ემ მის სიყვარულს ნამდვილ პრინცესად ეგრძნო თავი. რა თქმა უნდა, ჰიზერმა თანხმობა მისცა მამაკაცს. წვილმა მზადება დაიწყო უმნიშვნელოვანესი ნაბიჯისთვის თავიანთ ცხოვრებაში. გოგონამ ქიმიოთერაპიის კურსი გაიარა. ყველას გასაკვირად ანალიზმა აჩვენა, რომ მისი გამოჯამრთელება არც ისე შორსაა. შეყვარებულებმა გადაწყვიტეს საქორწილო დღეც დაეთქვათ. 30 დეკემბერი, ეს თარიღი შეარჩიეს ქორწილის დღეც. ნელ-ნელა დაიწყეს ამ დღისათვის მზადება. საუბედუროდ კლინიკაში მომდენო ვიზიტმა კვლავ შოკში ჩააგდო ისინი. ექიმმა სევდითა უწყა მათ, რომ მოხდა უიშვიათესი მოვლენა. კიბო არათუ შეჩერდა, არამედ ტვინსა და ფილტვებში გავრცელდა. დაავადება იშვიათი სისწრაფით პროგრესირებს და მდგომარეობა კონტროლს აღარ ექვემდებარება. ალბათ ყველა წარმოგიდგენიათ, როგორი თავზარდამცემი იქნებოდა ეს სიახლე წყვილისათვის. ერთადერთი, რაზეც აუცილებლად უნდა ეჩქარათ, ეს იყო მოესწროთ დაქორწინება. მიუხედავად ასეთი დარწმისა, ისინი უარითმას არაპირებდნენ თავიანთ ჩანაფიქრზე. ქორწილის დღე ერთი კვირით წინ გადმოწიეს. როგორც მოსალოდნელი იყო, ჰიზერი სრულიად შეიცვალა, რადგან ცდილობდა თმა თავი გადახუტრეს. სახე გაუფერფრთალდა და თვალები ჩაუცვიმდა. დევიდი მიუხედავად ამისა ძველებურად უცხერდა მას აღტაცებას. ეფერებოდა, ცდილობდა გაემხნევებინა. მისი ტკივილი მასაც ტკიოდა, ხელში რაღაც ეჩქირებოდა. უნდა დაეშველა მისთვის, მაგრამ სამწუხაროდ ვერაფერ შველოდა. პალატიდან გამოსული ცრემლებს ვერ იკავებდა. წარმოიდგინეთ, როგორია, როცა ასე გიყვარს და ნელ-ნელა კარგავ მას. მისი საახლობლოდან თითქმის ყველა ერთი და იმავეს ამბობდა, რომ ის არაფერ შეავალდებული. ნებისმიერი მის ადგილას ამჯობინებდა თავიდან აეცილებინა ასეთი მდგომარეობა. თავის ბედს კი სრულიად ჯამთელ გოგონას დაუკავშირებდა, მაგრამ დევიდი არა, ის მყარად იდგა თავის აზრზე. მას აუცილებლად უნდა გაებედნიერებინა მისი ჰიზერი, თუნდაც ამით ტკივილი მიეყენებინა საკუთარი თავისთვის. შესაძლოა ეს ის შემთხვევაა, როცა აღტაცებით ლაპარაკობენ ნამდვილ სიყვარულზე. ვსაუბრობთ სიყვარულზე, სიყვარული, რომელიც ბედნიერებით მუდმივად ერთად ყოფნით გვირგვინდება, თუმცა ამ შემთხვევას არ ჰქონდა ბედნიერი დასასრულის პერსპექტივა. ქორწილამდე რამდენიმე დღით ადრე ჰიზერმა დევიდს უთხრა: შეუძლია უბრალოდ ადგეს და წავიდეს, ის მასზე მეტად იტანჯება და არ უნდა ასე ცხედავდეს. დევიდმა მას ხელზე ხელი მაგრად მოუჭირა და წარმოთქვა: მე შენთან ერთად ვიქნები სიცოცხლის ბოლომდე. მიუხედავად იმისა, რომ დრო ძალიან ცოტა იყო დარჩენილი, წყვილისთვის ამას არ ჰქონდა მნიშვნელობა. მაინც აგრძელებდნენ დღესასწაულისთვის მზადებას და როდესაც ეს დღე დადგა, ოჯახის წევრები ჰიზერს საქორწინო კაბის ჩაცმაში დაეხმარნენ. გაუკეთეს თმის პარიკი, მეგობრებმა მაკიაჟზე იზრუნეს, მედდებმა კი სამედიცინო საწოლით ის კლინიკის სამლოცველო ოთახამდე მიაცინეს. სტუმრების სიაში არა მხოლოდ ოჯახის ახლობლები იყვნენ, არამედ კლინიკის ყველა ის თანამშრომელი, ვინც მთელი ეს დრო ჰიზერს სიცოცხლისთვის ბრძოლაში ეხმარებოდნენ. და მაშინ, როცა დევიდი ბეჭედს უკეთებდა თავის საცოლეს, იქ მყოფმა სტუმრებმა ცრემლები ვერ შეიკავეს.
ყველაფერი იყო ისე, როგორც სინამდვილეში. მხოლოდ იმ განსხვავებით, რომ დედოფალმა დიდხანს ვერ შეძლო ცერემონიაზე ყოფნა. მთელსაც გაუჭირდა ცრემლების შეკავება, მაშინ როცა დედოფალმა ასეთი სიტყვები წარმოთქვა. სიკვდილო, მე არ მეშინია შენი. მე შეყვარებული ვარ და არ ვაპირებ სიყვარულზე უარითქვა. ჰიზერმა და დევიდმა საქორწილო დაპირებები გაცვალეს. დაიბიცეს, რომ ერთმანეთი მანამდე ეყვარებათ, სანამ სიკვდილი არ დააშორებთ. მამაკაც ბოლომდე ეჭირა მეუღლის ხელი. ჰიზერი თვალებში შეცქერულა ქმარს. ირგვლივ სამარისებული სიჩუმე იდგა. უკვე ჯვარდაწერილი ცოლი და ქმარი იმ დროს იხსენებდნენ, როცა მათი სიყვარული დაიწყო. ორივე ფიქრობდა, ხომ შეიძლებოდა ყველაფერი პირიქით ყოფილიყო და ბედნიერება დიდხანს გაგრძელებულიყო, თუმცა ბედს ვერ შეცვლი. იგი ისეთია, როგორიც უნდა იყოს. ყველა სტუმარი წავიდა, მხოლოდ დევიდი და ჰიზერი დარჩნენ მარტო. მთელი ღამე ერთად გაატარეს და დიდხანს აუგებდნენ. ქორწილიდან 18 საათის გასვლის შემდეგ ჰიზერი წავიდა. ზუსტად 18 საათი ბედნიერი მეუღლე იყო. მიუხედავად ამ ყველაფრისა, ის ხიმილიანი სახით გარდაიცვალა. დარწმუნებული იმაში, რომ დევიდს ნამდვილად უყვარს და ის მას ხელს არ გაუშვებს. მათმა ფოტოებმა მსოფლიო მოიარა. ისინი მილიონობით მნახველს აქამდე თვალებში ცრემს უჩენს. წყვილმა დაამტკიცა, რომ ნამდვილი სიყვარული არსებობს და სულაც არ არის აუცილებელი იმის ცოდნა, წინ გაგველოდება. მართალია, ეს ისტორია ძალიან სევდიანია, თუმცა კვლავ გვახსენებს იმას, რომ აუცილებელია დავაფასოთ ჩვენს გვერდით ყოფი ადამიანები და რაც შეიძლება მეტი დრო გავატაროთ მათთან ერთად. ცხოვრება ხომ ძალიან ხანმოკლეა და არ ღირს დროის გაფლანგვა ისეთ რამეებზე, რასაც ბედნიერება არ მოაქვს. მეგობრებო, დაწერეთ თქვენი შეხედულებები, როგორ აფასებთ მამაკაცის ასეთ საქციელს და რა თქმა უნდა გირჩევთ, გაუფრთხილეთ საკუთარ თავს და თქვენს ახლობლებს. დღეისათვის სულ ეს იყო. ძალიან მალე შევხვდებით ერთმანეთს ახალ ვიდეოთი. ნახვამდის.